Gurjanidan Tbilisamde mgzaoraba gamartiuda da 1 saatshia shesadzlebeli. Sagarejo Tbilisis Karosnuli magistrali gadaadgilebis dros mishnolonad amtsirebs da mgzaorobas metad komfortul sxtis. Kartuli Asnavis Archeno Sis delegatis Davit Songulashulis ganmartabit proekti gzeldeba da 2026 tsels shemulit igza chalaubnamde gaketsdeba, rats gadaadgilebis manzils kide upro shiamtsirebs da dedakhalaktan dakavshireba regionis mosakhlobas upro mokle droshi sheezleba. Ახალი მაგისტრალი მნიშვნელოვან როლს ასრულებს როგორც რეგიონის მოსახლეობის, ისე ქვეყნის საერთაშორისო სატრანსპორტო დერეფნების განვითარებისთვის. ცოტახნის წინ პირველი ეტაპი განხორციელდა აქაც 4-ზოლიანი ავტობანი, რომელიც ფაქტობრივად თბილისიდან თოხლიაურამდე მოდის და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი კახეთისთვის, რომელიც ჯამში კახეთის რეგიონს უფრო მეტად გააქტიურებს ეკონომიკის კუთხით, უფრო მეტად დაახლოებს დედაქალაქთან და ეკონომიკურ ერთ-ერთ ბირთვთან, ესე ვიტყოდი, და ეს უფრო მეტ შესაძლებლობას მისცემს კახეთის მოსახლეობას. ეს არის თოხლიაურამდე პირველი ეტაპი არის განხორციელებული, მომავალ წელს ფაქტობრივად ზიზგულამდე იქნება გახსნილი და იქაც აქტიურად მიმდინარეობს მეორე ეტაპის სამუშაოებიც. Da, საპროექტო სამუშაოები უკვე მიმდინარეობს მზისგულიდან ჩალაუბნამდე და 2026 წლისთვის, თუ სწორად ვახსოვს თარიღი, იქნება ჯამში სრულად ჩალაუბნამდე ჩამოსული ეს სამუშაოები, რაც კიდევ ერთხელ შესაძლებლობას აძლევს კახეთს, როგორც ეკონომიკური კუთხით გააქტიურდეს, ასევე კონკრეტულად ტურიზმის მიმართულებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა არის, რომელიც შეიქმნა. Აქვე უნდა აღვნიშნო, რა თქმა უნდა, გურჯაანის შემოვლითი გზა, რომელიც ფუნქციონირებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის და დიდწილად მოსახლეობის მოთხოვნაც იყოს თავის დროზე, რომ როგორც გურჯაანის შემოვლითი გზის, ისე ბაკურცხეთ-ნორის მონაკვეთიც გაიხსნა მოგეხსენებათ და სოფლების ძალიან აქტიური მოთხოვნა იყო, რომ ეს სატვირთო მანქანები, რომლებიც მჭიდრო დასახლებულ სოფლებში დადიოდნენ და ქმნიდნენ ძალიან დიდ დისკომფორტს მოსახლეობისთვის, ფაქტობრივად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო, როგორც უსაფრთხოების კუთხით, ასევე ინფრასტრუქტურული განვითარების კუთხით მოსახლეობისთვის და შესაბამისად ცენტრალური ხელისუფლების გვერდში დგომით შესაძლებელი და მაქსიმალური მხარდაჭერით შესაძლებელი გახდა, რომ ორივე მიმართულებით, როგორც ბაკურციხე ახაშნის მიმართულება, ისე ბაკურციხე წლორის მიმართულებით შემოვლითი გზა გახსნილიყო და განხორციელებულიყო ეს უდიდესი პროექტები. არ მეგულება ადამიანი, რომელსაც არ მოწონდეს ეს პროექტი. Მე მგონი ყველა კახეთში მაცხოვრებელი მიესალმება გზის შემოკლებას და უფრო მოკლე დროში დაუკავშირდებით დედაქალაქს. Რა თქმა უნდა, ძალიან მოსახერხებელი იქნება ეს ყველასთვის, სტუდენტებისთვისაც და ზოგადად მოქალაქეებისთვისაც. რეგიონიდან დედაქალაქთან უმოკლეს დროში გვექნება ჩასვლის საშუალება და მისასალმებელია, რა თქმა უნდა.